ალბათ ეს ერთ-ერთი მთავარი ენერგიაა, რაც არგაზებს საშუალებას, რომ მოგწყიდეს. ურთიერთ კავშირიც ისეთია, განსაღი და უმებრიური, რაც მე მგონი შემოქმედებითი პროცესისთვის აუცილებელია, როგორც ხო, ნუ უნებრივი ჩემთვის ეგრეა, რომ ესეც უნდა იყოს. ეს არის ჩვენი პირველი, სუპირველი ახალი პიროსმანი რაღაც პუნქტში, პირველი ქართველი ქუჩის ქათვარიც არის. სტრიტ არტის მთავარი მუღამი არაფერზე არ არის დამოკიდებული, ანუ ვინც გადაწყვეტს რაღაც ნახატვა უნდა დაწერა უნდა, მარტო თავის იდეას ემხრო. სახელს გამოხატული შეიძლება გამოიწვიოს გადაცვლილება, თუმეტეს ქუჩაში ვიზუალური ფორმით და მეტყვადეს გააჩნიათ მასშტაბს და ადგილს, რა თქმა უნდა. ამ ყველაფრის თანხმედრამ შეიძლება ისეთი ეფექტი მოახდინოს რაღაცაზე, რომ ვინმეს აზრი შეასრულებს მარტივად. ან დააფიქროს, ან ახალი იდეა გაუჩნდება. ჩემთვის ის მომენტი არის კულმინაცია, ასე ვთქვათ, როცა თვითონ პროცესში ვარ. პროცესი არის თვითშედეგიც, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მას სხვა შედეგი არ გამჩნდა. ესენი არის იმას ქენი, ამას ქვია იმას ქენი, რაღაცისგან რაღაცას რომ იმას იზამ რა. ეკონტი არის, ანუ ამ შემთხვევაში არის ხის ძველი ფიცრები შეღებილი და მარკერი თვითონ გადახატვისას გაიჩიტა რეტრო გაჯეტები რო იყო. სათამაშო ტეტრისი და ტელეფონები რაღაცები, რაღაც ეგეთი ვიზუალი გაიჩიტა რა. რაც საინტერესო არის, მგონი. ახლა დამთავრდა მარციცის პრინციპში ეგეთი რაღაცები და მანდაც რაღაცა კავშირი არის რა წარსულთან და ეხლანდელობა რაღაცნაირად დაკავშირდა ამ პატარა ელემენტით. თუმცა ვინც როგორ შეხედავს, ის უნდა გაიგოს, აქ ერთი ფორმულა არ არსებობს. არ არის მათემატიკა. იმას ქედი